Сирийс дедакалак Дамаскоши полицииис мтаварис самартвелос цин ганхорциелебули самаги терактис шедегат 2 адамიანი დაიღუპა და 6 დაიჭრა. Орма თვითმკვლელმა ტერორისტმა თავი უშუალოდ პოლიციის შენობასთან აიფეთქა. მესამემ კი ახლო მდებარე ბაზრის შესასვლელთან საბუთების შემოწმებისას. ტერაქტზე პასუხისმგებლობა ექსტრემისტულმა დაჯგუფება ისლამურმა სახელმწიფომ აიღო. მიმდინარე თვეში ეს დამასკოში განხორციელებული მეორე თავდასხმაა. Параллелურად სირიის აღმოსავლეთით ქალაქ ერ-რაკას გათავისუფლების ოპერაცია გრძელდება. ეს ქალაქი ქვეყანაში ისლამისტების ერთ-ერთ უკანასკნელ დასაყრდენად ითვლება. ერ-რაკაში დაახლოებით 400 ისლამისტი ქურთთა ფორმირებებს ალყაში ყავს მოქცეული. Ბრძოლები გრძელდება ქალაქ დეირეს ზორთანაც, რომელსაც ათასობით მშვიდობიანი მოსახლე ტოვებს. ქალაქის სიახლოვეს გაშენებულ დევნილთა ბანაკში უკვე 27000 ადამიანი ცხოვრობს.